მე დაიწაყოლოდი ჩემ შვილებს იქით არჯობდა, მაგრამ არ გამიშვეს თავი მინდოდა მონეკა, მაგრამ არ გამიშვეს. მე აბა მარტო დავში და რა მინდოდა ხანაზე მარტო. იმ ხანა შვილები დავსადე საცუდა. ვიცვალე დავსადე საცუდა. ერი ასე დავსადე. ვარ მარტო ხელა კან, გაჭირებული კან. უპატრო, არავინ არ გამარჩი. ძვალო ძალიან, ძალიან, ძალიან. შრომ, ძვალო. 64 წლისა ვარ, აგერა და სულ შრომაში გავატარე ჩემი ცხოვრება. სულ ცვალებაში, სულ ტანჯვაში და რა ვიცი ყველაფერი. 4 წლის წინ დამეწვა სახლი, რჩევზელი, პატარა თავრობა მომეხმარა, აგერ ხალხი, აგერ მეზობლები, აგერ ზოგმა საბანი, ზოგმა ლები, ზოგმა იგი და ასე პატარ-პატარა შევიძინე რაცხა. კი ავაშენეთ, მაგრამ შიფერი არ ვარ, გაწალი ჩამოდის ყველა კუთხიდან, აგერ ფანჯიდან ასხავს იქით შემოდის და სულ წყალი დგია ზამთარში აქეც. ჩემი შემოსავალი არის პენსია და დახმარება. მეტი არაფერი არ გამაჩნია მესეთ. რა მეტი არაფერი შემოსავალი არ აქვს. ამ ბოლო დროს მაღალი წნევები დამშვიდა. ძალიან მივდივარ ხოლმე ძლივწამლები და მომაქვს წვალო, რა ვიცი, ხან ფული არა მაქვს, ხან იგი არა მაქვს, ხან იგი არა მაქვს და ასე წვალო, რა ვქო.